მოგესალმები ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არხი სტუმრებო, გამომწერებო, ორქიდეო მანებო და არა მხოლოდ, მოგესალმებით ყველა მცენარის მოყვარლო ადამიანებო. ეს არის ორქიდეო მანია YouTube-ზე, სადაც ჩვენ ძირითადად ორქიდეებზე ვსაუბრობთ ხოლმე, მაგრამ პერიოდულად ვეხებით სხვა მცენარეებსაც. დღევანდელი ვიდეო იქნება ანალოგიური, რადგან თემა, რომელიც მინდა განვიხილო, ეხება არა მხოლოდ ორქიდეებს, არამედ სხვა მცენარეებსაც და ამ ჯერად ჩემი ასისტენტი იქნება ულამაზესი შეფლევრა. აი თქვენ ხედავთ ახლა კადრში და თემა, რომელსაც დაეთმობა დღევანდელი ჩვენი ვიდეო, არის ისეთი მავნებელი, როგორიც არის ცრუფარიანა. ცრუფარიანა ძირითადად გვხვდება ხოლმე ჩვენ ფოთლოვან მცენარეებზე, უფრო ვიზუალურად შესამჩნევია ფოთლოვან მცენარეებზე. ძალიან უყვართ ციტრუსები, აღმერთებენ შეფლერაზე მავნებლობას და რა თქმა უნდა გვხვდება ორქიდეებზეც. მაგრამ რა კიდე ორქიდეებზე შემთხვევა არ მაქვს და უცბად შევამჩნიე, რომ ჩემ შეფლერას განმეორებით შეესია ცრუფარიანა, გადავწყვიტე, რომ ვიდეო ჩავწერო სწორად შეფლერას დახმარებით. მაშასე ჩემო მეგობრებო, ცრუ ფარიანასთან და რიგ შემთხვევაში ფარიანასთან ბრძოლის ხალხური მეთოდები. მოდი ასეთი დასახელება მივცეთ დღეს ჩვენ ვიდეოს. ბუნებრივია გაგუჩდება შეკითხვა, რა მოვლენაა ზოგადად ფარიანა, ცრუ ფარიანა და ასევე სხვა მავნებლები. მეგობრებო, მე აქ არ შევჩერდები ამ მავნებლებზე. მოგიწოდებთ, რომ ნახოთ ძალიან კარგი ქართულენოვანი საიტი ყვავილები ჯი. ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში ქვემოთ ნახავთ თქვენ ყველა ლინკს, რომელიც იქნება სტატია ფარიანებზე და ცრუ ფარიანებზე. დღევანდელი ვიდეო იქნება მხოლოდ ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდი, როგორც მე მას უწოდე ხალხური და მე ახლა მინდა გაჩვენოთ ჩემი რეკვიზიტები. ხელთათმანი, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი წყალი, ბამბის ტამპონები და სამეურნეო საპონი. სამეურნეო საპონი, რიგ შემთხვევაში მას სარეცხის საპონსაც ვეძახით ხოლმე. და მეგობრებო, რა თქმა უნდა, არ გვავიწყდება ამ არხის გამოწერა, რადგან ვცდილობ ხოლმე, რომ საინტერესო აქტუალური თემები გავაშუქო ამ არხზე. დააკვირდით ქვედა მარჯვენა კუთხეში რაფერია სიტყვა subscribe, თუ არის წითელი, ესე იგი ჩვენ ჯერ ისევ არ მეგობრობთ და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ დააჭირეთ. თუ ეს მოქმედება გაკეთებული გაქვთ, ესე იგი ჩვენ მეგობრები ვართ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ვუბრუნდები შეფლერასა და მისი მავნებლის ცრუ ფარიანების თემას და მინდა პატარა პრეისტორია მოგიყვეთ, თუ რა დაემართა ჩემ შეფლერას დაახლოებით 2 თვის წინ. მეგობრებო, ეს მშვენება რაღაც პერიოდში, როდესაც იყო გრილი ამინდები, გავიტანე აივანზე, თავს შესანიშნავად გრძნობდა და მორიგი რევიზიის დროს უბრალოდ ფოთლებს უთვალიარებდი, შევამჩნიე რაღაც მავნებელი ფოთლის ზემოდან. მაგრამ, ნუ ეს არ აღმოჩნდა ჩემთვის საკმარისი და დავიწყე ფოთლების ამოტრიალება და სწორედაც მოვიქეცი. ამიტომ თქვენც ასევე გიირჩევთ, რომ პერიოდულად შეათვალიეროთ თქვენი მცენარეები, განსაკუთრებით ფოთლოვანები. Ну, а да, არა მხოლოდ განსაკუთრებით აი ესეთი ფიკუსები, შეფლერები, ციტრუსები განსაკუთრებით, თუნდაც ჰიბისკუსები, მე ხო ვცდილობ ჩამოთვალო ეს მცენარეები, რომელიც მე მაქვს, მაგრამ თქვენ გადახედეთ თქვენს ფართოფოთლოვან მცენარეებს და არა მხოლოდ ფართოფოთლოვან მცენარეებს შეამოწმეთ და ამოუტრიალეთ ფოთლები, რადგან ფოთლის ზედა მხარეს შეიძლება არც კი იგრძნობოდეს რაიმე ნიშანწყალი იმისა, რომ მცენარეს ყავს მავნებელი. მოკლედ, 2 თვის წინ ეს მშვენება მქონდა აივანზე გაბრძანებული და მორიგი დათვალიერების შემდეგ, როდესაც ამოვატრიალე მისი ფოთლები, ნახე, რომ მას ყავდა ძალიან ბევრი უამრავი, ძალიან წვრილი მავნებელი. ეხლა მე კამერა მიმაქვს ახლოს და ხედავთ, რომ აი რაღაც პატარა წერტილი არის ფოთლის უკანა მხარეს და მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დიახ, მას კვლავ ყავს. ვაგრძელებ ფოთლების დათვალიერებას, ზემოდან ფაქტიურად არაფერი არ ჩანს და მე ვატრიალებ ფოთლებს. აი აქაც, აი როგორც კი ხედავთ, აი ეს მავნებლები არიან ზუსტად ცრუ ფარიანები. მეგობრებო, ნუ შეიტანთ ეჭვს იმაში, რომ ეს არის მავნებელი. თქვენ კარგად დათვალიერების შემთხვევაში ნახავთ, რომ ეს
არ არის უბრალოდ დამწრობა, არამედ ზედაპირი არის ამობურცული. კიდევ ერთი ნიშანი, რაც მოწმობს იმაზე, რომ მცენარეს ყავს მავნებელი და ცრუ ფარიანა ან ფარიანა, არის ის, რომ მას უჩნდება ხოლმე ტკბილი წვეთები. ჩემ შეფლერას ტკბილი წვეთები არ ქონდა, უბრალოდ მეჩვევა მაქვს, რომ მცენარეს ვათვალიერებ ხოლმე და აღმოვაჩინე ეს პრობლემა და დააკვირდით. ხშირ შემთხვევაში უჩნდება ტკბილი წვეთები, ტკბილი, იმიტომ რომ გემოთი მაქვს გასინჯული. თქვენ იგივეს, ნუ ჩაიდენთ, ნახეთ თუ აქვს წვეთები, ეს იმას ნიშნავს, რომ მცენარე იძლევა სიგნალს, დამეხმარე. ვაგრძელებ ამოტრიალებას ფოთლების და აგერ აქ არის მავნებელი. აი, შეხედეთ. ეს რევიზია, რომელსაც ახლა მე თქვენთან ერთად ვასრულებ, არის ორი თვის შემდგომ. ანუ მე დავამუშავე ეს მცენარე ამ მეთოდით, რომელიც საკმაოდ პოპულარულია და მინდა გითხრათ, რომ ეფექტური, ორი თვის წინ და ეხლა მინდა განმერობით ჩაუტარო. მინდა გამოგიტყდეთ, რომ მანამდეც ვიდეოს ჩაწერამდეც ვათვალიერებდი მე ჩემს მცენარეს და ვერაფერი ვერ შევამჩნიე და როგორც კი შევამჩნიე, გადავწყვიტე, რომ ჩავწერო ამ თემასთან დაკავშირებით რაიმე მასალა, იმიტომ რომ ჩვენს გვერდებზე, Facebook გვერდებზე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე შეკითხვა, ნუ ანალოგიური დასახელებით, მეგობრებო, რაღაც გაუჩნდათ ჩვენს მცენარეს ფოთლის ზედაპირზე, ფოთლის ქვეშ და რატომღაც მცენარეს გაუჩნდა ტკბილი წვეთებიო, წერენ მოყვარული და მოძირითადად მოყვარული ფლორისტები და ეს არის მინდა გითხრათ ამ შეკითხვაზე პასუხი. თუ შეამჩნიათ თქვენს მცენარეს, რომ აქვს წვეთები და ფოთლის ზედა მხარეს, მაგრამ განსაკუთრებით ქვედა მხარეს და რა თქმა უნდა ვათვალიერებ ღეროებსაც აქვს რაღაც პატარა ბრტყელი წარმონაქმნები, მეგობრებო, ეს არის ჩვენი განგაშის მიზეზი, ეს იმას ნიშნავს, რომ მცენარე დაავადებულია და მას შეესია ფარიანა ან ცრუფარიანა. განსაკუთრებით ეს ხდება მაშინ, თუ ჩვენ მცენარე გვაქვს ღია ცის ქვეშ. იმიტომ რომ ან ჰაერს მოყვება, ან უბრალოდ სხვა მცენარიდან ავადდება. ეს შესაძლებელია და ფარიანასთვის სულ არ წარმოადგენს პრობლემას, იპოვოს სხვა გემრიელი ლუკმა. ესე იგი, როგორც ვთქვი, ჭირდება საპონი სამეურნეო, ეგრეთ წოდებული სარეცხის საპონი, წყალი, ონკანიდან შეგვიძლია ვიღოთ და ბამბის ტამპონები. რას ვაკეთებთ? ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი წყალი ავაკოპკაფოთ. ხომ მე ფაქტიურად ვწუწაობ, მაგრამ მე მინდა, რომ თქვენთან ერთად გავაკეთო ეს ოპერაცია. ანუ აი, შეხედეთ, რას ვაკეთებ. ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ქაფი, მეტი ქაფი გამოვიტანო საპნი. სახალისოთვიწუწავე. ის შეხედეთ, მე მჭირდება ფაქტიურად ქაფი. შეიძლება ჩვეულებრივი საპნიანი წყალიც კი გამოვიყენოთ, მაგრამ მე ვიყენებ ხოლმე ქაფს. აი ესე. წყალი აკაფებულია. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი სამკონალო საშუალება მზად არის. რაც შეეხება ამ მეთოდს, უფრო სხვა რიგ შემთხვევაში ეფექტური მეთოდები, რა თქმა უნდა, არსებობს. როგორც თქვი, ეს არის ხალხური მეთოდი. მეთოდები სხვადასხვანაირი არსებობს. მე ამას ვიყენებ, იმიტომ რომ ჩემი მცენარეები მიდგას სახლში და არც თუ ისე დიდები არიან ზომაში და ვერევი, მაგრამ თუ მცენარე ძალიან დიდია, ან თუ მცენარე არ არის ფართოფოთლოვანი, ძალიან დაავადებულია და პლუს ამას დგას ღია ცის ქვეშ, გაგვიჭირდება ჩვენ საპნის გამოყენება და შეიძლება მივაკითხოთ ინსექციდებს და აკარიციდებს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ორი თვის წინ ანალოგიურად დავამუშავე შეფლერა და საკმაოდ კარგი შედეგი მომცა. გამეორებით არ გამიკეთებია, ეხლა ვიმეორებ თქვენთან ერთად. შემდეგი, რასაც ვაკეთებთ, ვიღებთ ბამბის ტამპონს და მიუხედავად იმისა, რომელ ფოთოლზე შევამჩნიეთ მავნებელი, ჩვენ ვიწყებთ სათითაოდ ყველა ფოთლის დამუშავებას,
იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი ვიზუალური აღქმა აღმოჩნდეს სუსტი, ანუ კვერცხები არსებობდეს მცენარეებზე, ან პატარა ზომის იყოს მომნებელი და ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი შეფლელა, ნუ მე მთვლი რომ არც თუ ისე პატარა, მე სათითაოდ დავიწყებ ფოთლების დაწმენდას და დავიწყებ, რომ არამერიოს ქვედა ფოთლებიდან ბამბის ტამპონი უნდა მქონდეს საკმარისი რაოდენობის, რადგან ყოველი ფოთლის გაწმენდის შემდეგ ჯობია, რომ ან ყოველი თითო ფოთლის გაწმენდის შემდეგ, ან ორი ფოთლის გაწმენდის შემდეგ, მაგრამ მე გირჩევთ, რომ ყოველი ფოთლის გაწმენდის შემდეგ ეს ტამპონი გადავაგდოთ და მე ვიწყებ ქვედა ფოთლიდან ძალიან ნაზად. ეცდები, რომ კამერამ დააფიქსიროს. აი ასე. ძალიან ნაზად. ძალიან ნაზად. ისე რომ ფოთოლი არ დავაზიანოთ. წმინდავთ ფოთლის როგორც ქვედა ხარეს, ასევე ზედა ხარეს. Ну, მინდა გითხრათ, რომ არც თუ ისე მცირე დრომი აქვს, მაგრამ მე მაგალითად არსადმე ჩქარება ყოველ შემთხვევაში დღეს და თქვენთან ერთად აი ესე სათითაოდ გავწმინდა შეფლელას. Ну, კადრს მიღმა ძირითადად. აი ესე. და ეს ბამბის ტამპონი ჯობია, რომ გადავაგდო წმინდა ღეროსაც. აი ესე. აუცილებლად წმინდა ღეროსაც. აი ეს კვალი აიღო ბამბის ტამპონმა. მასე დარჩა რამოდენიმე მავნებელი ვიღებ შემდეგს. ისე შეგიძლიათ გარეცხოთ იდეაში, შეგიძლიათ გამოიყენოთ ღრუბელი ჭურჭლის, არც ეგარ არის პრობლემა. მე მეგობრებო, რას ვაკეთებ? რა თქმა უნდა, ღეროსაც წმინდა. თუ აი საპნიანი წყალი ჩავა ნიადაგში, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ნიადაგიც დაავადებულია ხოლმე და შეიძლება ნიადაგში იყოს მავნებლის კვერცხები. მაგრამ ნუ მე ნიადაგს ამ ეტაპზე არ მოვწყავ, არ წამლავ. არ არის ყოველ შემთხვევაში ესეთი ღრმა პრობლემა, რომ მოვწამლო და თან ეს მცენარე მე მიდგას ოთახში, აი მოგავწმინდე, აუცილებლად წმინდა ღეროს. აუცილებლად და ფოთლის ზედა მხარეს. ასე მოვექცევი ჩემს მცენარეს. ოღონდ კადრს მიღმა, იმიტომ რომ ეს საკმაოდ დიდ დროს წაიღებს და თუ ჩვენ მაგალითად შევამჩნიეთ, რომ პრობლემა აქვს არა ფართოფოთლოვან მცენარეს, არამედ თქვა გვიმრას, ხო, გვიმრაზეც შეიძლება შეგხვდეს, ან უფრო ასპარაგუს, მე ხლა ვამბობ ისეთ მცენარეებს, რომლის გაწმენდა პრინციპში შეუძლებელია, მაშინ უბრალოდ აი ესეთ გაზავებულ წყალს ვასხავთ პულივიზატორში, ბოთლში და პულივიზატორით შეგვიძლია შევასხუროთ. რატო არ ვიქცევი მე ასე? მე მეგობრებო, მინდა რომ გავაცალო მცენარეს ეს მავნებელი, პულივიზატორი შეასხურებს და დამიჯერეთ, იქნება ეფექტური, მაგრამ მე მინდა რაც ფოთოლზე არის დარჩენილი, ეს მავნებელი გავაცალო, როგორც გაჩვენეთ ბამბის ტამპონზე დარჩა რამოდენიმე ცალი. მესამე ფოთოლსაც გავწმინდავ თქვენთან ერთად და დანარჩენს გავაკეთებ თქვენის ნებართვით ანალოგიურად კადრის მიღმა. ვიმეორებ, წმინდავთ ღეროსაც, წმინდავთ ფოთოლს ქვედა მხრიდან და აუცილებლად წმინდავთ ფოთოლს ზედა მხრიდანაც, რა თქმა უნდა. Ну, არ გვავიწყდება ყოველ ღერო და ქვედა მხარე. ანალოგიურად ვექცევით თითქმის ყველა ფართო ფოთლოვან მცენარეს. შეგვიძლია გავაკეთოთ ანალოგიური მეთოდი ორქიდეაზეც, რადგან ორქიდეას ფოთლების გაწმენდაც შესაძლებელია მათი ზომების გამო. მაშ ასე, ჩემო მეგობრებო, მე თქვენის ნებართვით კადრს მიღმა გავაგრძელებ ჩემი შეფლერას დაბანას. ასე გამოიყურება დაბანილ გაწმენდილი შეფლერა
დავტოვებ კაფს მცენარეზე გაშრება, გაიკეთებს თეთრ ლაქებს, მაგრამ არ აუშავს, ასე კიდევ უფრო შევამცირებ ხელმეორე დაავადების შესაძლებლობას და როგორც გითხარით, სარცხის საპონი თუ სამეურნეო საპონი შეიცავს კაუსტიკურ სოდას და ეს ნივთიერება აზიანებს მწერის ზედაპირს. და როდესაც დადგება მაგალითად დაბანის შესხურების ან მორწყვის დრო, ჩამოირეცხება მასზე არსებული საპონი. თუ თქვენ დისკომფორტს განიჭებთ, ხო, მართლა გეუბნებით, რომ ბევრი წყალი არსებ მცენარეს არ უყარს ზომაზე გადაჭარბებული წყალი და ჩამოწმინდოთ, თქვათ, ერთი კვირის შემდეგ. ამასობაში, სანამ მე ამ შვენებას ვბანდი და ვაპატიოსნებდი, აღმოაჩინე, რომ გაზრდილა საკმაოდ და არ იქნება ორიგო თუ გადავიდან უფრო ღრმა ქოთანში და დავფიქრდები თქვენთან ერთად, ხომ არ განვახორციელო ეს ოპერაცია. მოკლედ, მეგობრებო, ეს მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა. ახალი აქ ნამდვილად არაფერი არ არის. უბრალოდ მე ვადასტურებ, რომ საკმაოდ ეფექტური მეთოდია. რაც მთავარია, თუ უფრო მეტი დეტალიზაცია გვაინტერესებს, ვეწვევით ქართულენოვან საიტს ყვავილები ჯი. თქვენ ასევე შეგიძლიათ ნახოთ ლინკები ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში და რაც მთავარია, არ გავიწყებათ ჩემი არქის გამოწერა, რომ ვიმეგობრობ და შემდგომში ნახოთ მრავალი საინტერესო და აქტუალური ვიდეო. აქ დაგემშვიდობებით, დროებით.